მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს ძალიან ძალიან ლამაზი ტარო. აურის ფერებში, ცისარტყელას ფერებში, ცისარტყელა ხო შვიდ ფერია, ბიოველით შვიდ ფერია. ვნახოთ როგორ ხედავთ თქვენ ტარო უახლოეს დღეებში. Dres khvalzek, modit ase gavakitot. Dres khvalzek, ragatsas elodebit, kho? Dres khvalzek, ragatsas elodebit, ragatsa chanafikrebi gakht, rogor iknebit, ranaerat iknebit, dagegmili gakht ukve. Vigatsa sadgats midis, vigatsa vigatsas unda shekhtes. Vigatsas vigatsasan dialogi unda khondes, vigatsas bankshi aqs ragatsas sakme, vigatsas asasvreli asasqvar garet da asis shemdeg uamravi. Uamravi sakitkhi, ramdeni adamianits ari, imdeni problema, imdeni sakitkhia, imdeni mizezi da imdeni shedegi arsebobs, ramdeni adamianits aris. Vnakhot aba, vnakhot shevekitkhot, mimdinareobs sajaro gashla tkventis, uakhloesi dgheebistvis. Dges khvalzek da sazot am dgheebis gadasakhedidan uakhloesi momavali, rogor khedavs taro, uakhloes momavals tkventan mimartebashi. Nahot. Ese iki, pirveli, rogor khedavt tken, rogor khedavt tken, es ari chemi umtavresi shekitva, jer pirveli rikshi rogor khedavt tken, tkeni fikrebi, tkeni mdgomareoba, fizikuri, sulieri mdgomareoba, is situatsia, rashits imqopebit, nahot. Tken. Tkveni pikrebi. Tkveni pikrebi. Tkveni fizikuri mdgomareoba. Tkveni fizikuri mdgomareoba. Ai ese. Tkven, pirvel rikshi, amodit amovidet, vnakhot erti rogor chanhart tkven. Aha, ak chanhart, nakhet pirveli vi arkanshi chanhart, rom ezebt gzebs, gamosavals ezebt. Etqoba ragats iset situatsiashi khart, rom pikrobt ai am ragatsa gamosaval gzebsi, kho? Gindat rom gamokhvidet ai ragatsa situatsiidan. Dasakhuli miznidan chota iqos shors khart. Shors khart tkveni eglandeli ganzqobit. Magram ჩვენ შეგვიძლია რომ მოვიზიდოთ დავაჩქაროთ ეს პროცესი. Ვნახოთ შემდეგ თქვენი განწყობა. კი ბატონო. კი ბატონო, კი ბატონო, კი ბატონო. Ანუ აქ ნახეთ რა ჩანს ახლა თქვენი ახლანდელი მდგომარეობა. Აი დღეს დღეობით, აი ახლა ამ წუთას როგორ გძნობთ თავს. Უნდა გაჩვენოთ, იმიტომ რომ თქვენს თვალწინ უნდა გავშიფრო ეს როგორც რებუსი, ისე იშიფრება ეს არგანები. Შეხედეთ. Ადამიანი რომელიც გზებს ეძებს, გამოსავალს ეძებს. Თავისი დასახული მიზნიდან ცოტა არ იყოს შორს არის. Აბა ნახოთ შემდეგ ნახეთ რა ხდება დემონი, დემონი. Თქვენ რაღაცის მიმართ ხართ დემონურად შეპყრობილი. Სულ გეფიქრებათ ამ თემაზე, სულ გეფიქრებათ. Და სავარაუდოდ ეს არის უკვე წარსული. Წარსულში გადავიდა ეს ამბავი და თქვენ გინდათ რომ ანუ ერთი ვარიანტი, ერთი ვარიანტი, გინდათ რომ დაიბრუნოთ ეს სიტუაცია, ანუ მეორე ვარიანტი, გინდათ რომ ახალი გზა განაგრძოთ, ახალი ნაბიჯები გადადგათ. Აი რაღაცა ორი ვარიანტია, როგორც გავშიფრავდი აი ამ სამ არგანს. ვინაიდან მე თქვენ ახლა ვერ ხედავთ და არ მესმის თქვენი კომენტარი, თქვენი ლაპარაკი, აქ შეიძლება და კითხვა დამესვა შემკითხველისთვის, რომ რა შეიძლება უკავშირდებოდეს აი ეს სიტუაცია. Არსებული მდგომარეობის დაბრუნება გსურთ, თუ ძალიან გიხარიათ აი ეს მდგომარეობა, რომ წარსულში გადადის და უბრალოდ ახალი ნაბიჯების გადადგმა. Ხო გესმით? Აი მარტო ამის შეკითხვა გამიჩნდებოდა ალბათ, რომ მეკითხა თქვენთვის. შემდეგი შეკითხვა. თქვენი აზრები საითმიდის, თქვენი მენტალური მდგომარეობა აქეთ არის. თქვენი მენტალური მდგომარეობა. თქვენი მენტალური მდგომარეობა. Წარსულში ხართ ჩარჩენილი, ჩემო კარგო, წარსულზე გაქვთ ცევდა. Აი რაღაცა მომხდარა წარსულში. Ნახეთ, აი თვარი საერთოდ სიმბოლოა წარსულის და თქვენი ფიქრები ჩანს აქ.
თქვენი ფიქრები, რომ აი რაღაცნაირად გინდათ რომ აი ეს წარსული, წარსულში ხართ, უბრალოდ წარსულში ტრიალებთ, აი ვერ გამოდიხართ იცით წარსული შთაბეჭდილებებიდან. Ამ დროს მინდა თქვენ გირჩიოთ რომ გამოდით წარსულიდან, ვინაიდან აი ამ წარსულმა რაც მოხდა ხო თქვენ ცხოვრებაში დაასრულა თავისი მანევრი, დაასრულა თავისი აქტივობა და გადავიდა წარსულში. გესმით? Ამ დროს თქვენ რჩებით ისევ, თქვენი აზრებით, მენტალურად რჩებით წარსულში. Არ გინდათ გამოდით. Გამოდით ამ წარსულიდან. Ეს წარსული ნახეთ ეხება ეს წარსული ეხება რაღაცა კარგ სიტუაციებს. Აი კარგ სიტუაციებს, კარგ ურთიერთობას, რომელშიც თქვენ ბედნიერად გრძნობდით თავს. Ეხლა კი ზურგშექცევით ხართ ამ ყველაფრისაგან. Აი თქვენ ზურგს უკან ხდება ეს ყველაფერი, ხედა ზურგით ხართ შექცეული ნახეთ. Თან გასწავლით კიდევაც ოგორნა წაიკითხოთ ტარო. ზურგშექცევით დგეხართ, ესე იგი თქვენ უკან წარსულში არის ეს. Ეს ამბები მომხდარი. Აქ ჩანს საკურთხეველი, ურთიერთობა და კიდევ რაღაცა დანაკარგზეას თქვენი სევდა, დანაკარგი. Შეიძლება ეს იყოს უძრავი ქონების დაკარგვა, ან შეიძლება იყოს დაკავშირებული ფინანსურ დანაკარგთან, მაგრამ ეს ყველაფერი არის წარსულში. Ჯანმრთელობა, ჯანმრთელობა, თქვენი ახლანდელი მდგომარეობა, ჯანმრთელობას რაც შეეხება. Ჯანმრთელობა, ეს არის დაკავშირებული ძირითადად თქვენს ემოციებთან. Სხვა პრობლემა არაფერი არ არის. ცხრიანის ხმლებია, ადამიანი გრძნობს თავს, ძალიან ისე თითქოს კოშმარულ სიზმარში იმყოფება. ხო ქონიათ ასეთი შემთხვევა, რომ მაგათაც ძილში ძალიან ცუდი სიზმარი გინახავთ და უცბად გაგიღვიძიათ და აჩქარებული გულით, აჩქარებული სუნთქვით საკუთარი თავისთვის გითქვამთ, რომ აი მე რა კარგია რომ ეს იყო სიზმარი და არა ცხადი. აი ნუ რაღაც აი ესეთი სიტუაცია, თქვენ გამოდიხართ აი ამ რაღაცა კოშმარული სიტუაციიდან, შვებით ამოისუნთქავთ და აგრძელებთ გზას. ღვთისმადლი ჩანს აქ, ღვთისმადლი, ღვთისშეწევნა. აი ესე, ექვსიანის მონეტები. Შემდეგ განვაგრძოთ ახლა. Ესე იგი, ეს იყო პასუხი თქვენს ეხლანდელ მდგომარეობაზე, თუ რას გრძნობთ თქვენ ახლა. რა განცდები გაქვთ? Ნახოთ ახლა მომავალი. მომავალი, რა მომავალი გელოდებათ? აი ამ ფონზე რა მომავალი გელოდებათ? უახლოვეს დღეებში და ამ დღეების გადასახედიდან ახლო მომავალში. Ნახოთ, რაღაცა შეიძლება დაიწყოს ამ დღეებში, რაღაცა კარგი. Ნახოთ აბა. ესე იგი, დღეს ხვალზე ვნახოთ. Დღეს ხვალზე როგორ ხედავს? Ой, ორი არკანი ამოვიდა, აი ესე. დღეს ხვალზე. ჰმმ, ასე გებია. თქვენი სევდა ჩანს, ისევ გადმოდის რაღაცა ინერციით გადმოდის თქვენი სევდა და თქვენი დარდი დასრულებულ სიყვარულთან დაკავშირებით. მინდა გითხრათ რომ თქვენ ამ სიყვარულთან და ამ ურთიერთობაში საერთოდ ჩანხართ როგორც ძალიან სუფთასულის ადამიანი, ძალიან მიამიტი ადამიანი, რომელიც იჯერებს ყველაფერს. აი საკმარისია პარტნიორმა უთხრას რომ რა ლამაზი თვალები გაქვს, რა მომხიბლავი ხარ, რა საყვარელი გოგო ხარ, ან დაუშვათ ქალბატონი თუ ეთქვის მამაკაც, რა როგორი კარგი ქარიზმა გაქვთ, როგორი მიმზიდველი მამაკაცი ხართ, როგორ მომწონ ხართ და მორჩა. ესენი არიან იმ ტიპის ადამიანები, რომლებიც ეგრევე იჯერებენ. ეგრევე იჯერებენ რაღაც აი ამ კომპლიმენტებს და შეიძლება ეს გადაიზარდოს სიყვარულშიც კი. აი ესეთი ადამიანი ხარ თქვენ, სუფთასულის ადამიანი და სხვათაჯორის ესეთი ადამიანი ძალიან უყვარს სამყაროს, რატომ იცით? იმიტომ რომ ძალიან ხშირად მარცხდებიან, იცით, თავიანთი სუფთასულის გამო, თავიანთი მიამიტი გულუფყვილობის გამო. ხშირად მარცხდებიან და სამყარო იმდენჯერად წამოაყენებს ხოლმე და გადაარჩენს ამ ადამიანს. დავარდება აყენებს ფეხზე, დაეცემა, აყენებს ფეხზე. Ну, ეს რა თქმა უნდა, დაცემა ალეგორიულად ვამბობ. Ეს არის მარცხი. გესმით? მარცხი და ისევ ფეხზე დადგომა. მარცხი ისევ ფეხზე დადგომა. მაგრამ როდემდე ხო თქვენ ხომ უნდა ისწავლოთ ჭკუა, თქვენ ხომ უნდა შეიძინოთ რაღაცა ცხოვრებისეული სიბრძნე, ხო, გამოცდილება ხო გჭირდება თქვენ ხომ უნდა გამოიყენოთ ეს გამოცდილება და უშოთ ერთხელ არ გაგიმართლათ, მეორედ არ გაგიმართლათ, მესამედ თქვენი პარტნიორი მტრად გექცათ, ხომ უნდა ისწავლოთ რაღაცა, ხო?
arunda endot adamians, cum trilianat, arund, arunda endot adamians. Amitom, oveltuist, când s-a împărut, verda gehmarebat, erthel, orgel, samger, hutger, șeileba, poluza bolos, când sundam, isalot, ori nabijebis gadat gman. Es auzilebel factoria. Vnahot amponze, rogor credaut tkven. Rogor credaut tkven, moma valși, ai am gamut stilebebi, tu că gadzeliere boli. Ucue dabrze nebuli, ucue daci via nebuli, adamiani, kali iknebatum, amagacit, cu un me arvici, romeli mi urept. Ori veskesi sui sau pro, romeli upro, romeli hart, abav na hoterti, rogor gagzel debat kveni, moma vali, eha, virața se megi treba, gide vratom irept, da asti scuemu danu sulo. Ai, moglet, ai esem. Nahet tkveni moma valichans ai ak asetik. Vertchebis dedopalichans, rak argia ukve gadzliere bulichankata mes momtsons. Am gamotstilebebi tkven ukve kargat gaishmakebulits da kargi sibrznebits gakt miqebuli. Nahet, ai vertchebis dedopali khart ukve zlieri, ro sheileba ikit moatqot adamiani, gesmit. Magram es tquili arunda iqos boroti, gesmit. Es sxvis bedinierebaze arunda agot tkveni, uprosorat sxvis ubedurebaze arunda agot tkveni bedinierba, imtoros samqarotsgan azetis aktsieli zalyan asotvat dasjatia. Samqaro bumerangis printsipit jis aset adamianebs. Sakutari bedinierba arunda agos sxvis ubedurebaze. Ho, moglet, aceste situații, chans, ak chans finansuri, finanseps elodebit, finansuri interesi chans. Da, modit dava konkretot ehla. Dres khvalze, rogor khedavs taro, irat sagitkhebdan dakavshirebit. Dres khvalze, rogor khedavs tkventis. Kalebistvis, jer da mere mamakatsebistvis, kalbatonebistvis, dres khvalze. Dres khvalze, rogor khedavt taro. Erti. Gamosavali. Mshvidobian gzaze gadasvla. Meore. Tsarmateba. Chkarobs ragatsa bedinireba chkarobs da mesame. Mesame. Tkven, romelis damoukideblat gijirt ragatsis gadaqveda. Titkos barieria tkven tsin orianis kvertkhebi. Tsarsulshi charchenili adamiani, romelis tsarsulshi iqureba, me dasatsqishits gitkharit, rom tsarsuls daexsenit. Im tsarsulma movlenemba tavi moikla da tsavida. Gesmit moxta is ragatsa aktivobebi, ragatsa isa, esa, nerviuloba ganztebi, dasrulda es protsesi da gadavida. Tkvens daasrulet, gamodit im tsarsulidan. Tinagde shemtkhovashi tkven gishlit es khels, rom gadadgat nabijebi. Rogoz barieri ise geghobeba des tkveni ganzqoba. Gesmit gindat gadadgat nabiji, magra verdgat im, verdgavt, imitor es problema ari tkvenshi. Tsarsulshi khart charcheni, ara da bevri gegmebi gakvt da miznebi gakvt dasakhuli tsin. Rats shekheba amas nakhet ra modis tkvenken. Moichkaris ki ar modis, moichkaris mokhris. 200 კილომეტრ საათით მოქრის. Ნახეთ, მოქრის დიდი ბედნიერება, რომელიც ძალიან კანონზომიერად იმსახურებთ აი ამ ბედნიერებას შემოკარგებო. Ეს არის თქვენი ბედნიერება. Შეიძლება ეს იყოს ფინანსური კეთილდღეობა, შეიძლება ეს იყოს მოკლედ რაც გაგახარებთ აი ეხლა ამ ეტაპზე. ზოგს გაახარებთ და მაგალითად ჯანმრთელობის დაბრუნება, ჯანმრთელობის აღდგენა, ავადმყოფობიდან განთავისუფლება. შეიძლება ზოგისთვის ეს იყოს ბედნიერება. ზოგისთვის კიდევ პარტნიორის დაბრუნება, ოჯახის აღდგენა, მეუღლის დაბრუნება. ზოგისთვის კიდევ ფინანსების ვალის დაბრუნება, გესმით? ფინანსების ან ბანკში სესხის დამტკიცება. ზოგისთვის რა და ზოგისთვის რა. ზოგისთვის კიდევ საზღვარგარეთ წასვლა და ასე შემდეგ. და აი აქ ჩანს, ნახეთ. Ak chans 6-ianis khmlebi ro tken gadadikhart mshvidobian mkhares mshvidobian napiras ai mshvidobian napiras ai es aghelvebuli tkeni tsarsuli tavrdeba tsertili esnova da gadadikhart mshvidobian mkhares ai tken iqurebit am mshvidobian mkhares gesmit tken uke khedavt rom tkens tsin aris mshvidobian dalagebuli talghebi agharghelavs mshvidobianoba da titkos momavali gelodebat ragatsnairat ai ese gashlili gza aris tkventvis rom ai gzaze unda gaiarot mshvidobian gzaze da tken am mshvidobian gzas imsakhurot sruliat
Ai set informația ai cocentuis, gindat ki de vreme gitrat, argit gedurt. Vnahot amfidobian gzaze regor credat tkven. Amfidobian gzaze ramodist kven, fista davas rulot aset nairat. Amfidobian gzaze regor credat tkven, nahot. Erti. Ori. Sami. Ai ese, e citrari, rogori ragața, și dobian, și Roța, e ca să bedinireba modis, es unda gaita visos cu elam, roim bedinireba sa iertat, al cuișa din ebe bicaris. Nu ușor ne adam ienibi, borot i adam ienibi. Ima targa moe pare bat, tu enies bedinireba, tu enies, și dobian palasa ze gaz gasla, mi tu metes tu enghi oart, tu en megobrepși la paragia maze. Iți umedes, maxim tu vașim, dorot cu înarizit, vizați sau brebit cu înspetnire baze, at cu înarizit mas rautri ale psculci, rașuris napertscali ga uhuiv de baho, amitom, naglebi la parachet, ce mu cargebo, naglebi, cu înspetnire baze, cu însarmate baze, cu însdiți cu aruze, i sau bret, sotat, cu îns megobrebși, romătați cu înflit megobrebat, aravis arendot sakutari tavis garda, ai ese. Dar nahot ai ak zustat ești șans rom adamienebi chanan tsqalkhvesha dinebebis sakhit gesmit moshurne khelis shemshleli faktorebi diax khelis shemshleli faktorebi chans imtor zalyan didi sikharulits ar mosons samqaros imtor samqaro qovtis mogitsodeb tken tsonas tsorobisken ga tsonas tsordit arts bevri sikharuli arts bevri dardi zalata eserezina okros shualedi daikavet chemo kargebo sikvarulshits როიტყვიან დანაყრებაშიც, დიალოგშიც, რა ვიცი მე, განაწყენებაშიც, სიბრაზეშიც, ყველაფერში დაიჭირეთ ზომიერება. Ამ ზომიერებით თქვენ აჰა Moglet, ai am cartebit, me tader trames vidhodirom, tkven, maizamaiț arks alopt partnior, tan urtior tobașicit, imtoro gadaci arbe bulicit, grznobebi gadaci arbe bulicit, sikvaruli, da, da, samcuharot, samcuharot asehteba home, roca partniors, tlianat acvenepșens guls da suls, arvici ratohteba ase, am partniorebs muhti ekargebat. Interesi e gargebat, gesmit, interesi. Amitom, ce mă gargebo, gauptxildit, ra am grznobas, tlianat, nu gadmo ulagebt, tkvens partnerus, tkvens guls da tkvens suls. Nu aćvenebt, pirikit, aećvianet da giqvardet čumat. Giqvardet mšvidat, tqnarat da daja ećvianobdes is. Ase upro saintereso iknebit mistvis. Holo რაც უფრო მეტად ეტყვით მიყვარხა, რაც უფრო მეტად გამოხატავთ მის მიმართ სურვილს და წყურვილს, მით უფრო ინტერესი დაეკარგება მას თქვენს მიმართ. Ეს არის ძალიან ისეთი უბრალო ბუნებრივი ხრიკი, რაც უნდა იცოდეთ. Შეიძლება ეს პატარა ბიჭმა და პატარა გოგომ არ იცოდეს, 17-18 წლის ქალბაშმა არ იცოდეს, მაგრამ უკვე ზრდასრულმა ადამიანმა 30 წელს ზევით რგადაცილდება ადამიანი, ანდა 25 წელს ზევით რგადაცილდება. Ეს უნდა იცოდეს, აი ეს ხრეკი. Არ უნდა აჩვენოთ პარტნიორს, რომ გიждდებით და იბძღვით ყველაფერს მის გამო. Არა, მან არ უნდა შეგამჩნიოთ, თუ გინდათ თქვენ, რომ შეინარჩუნოთ ეს პარტნიორი. Და უკვირდეს, რომ თქვენ მას არასოდეს არეუბნებით მიყვარხარ. Და უკვირდეს ეს. Გრძნობდეს, რომ უყვარხარ, რომ გიყვართ. Magram aram șchavnet, gesmit, ai, kibatono, gznobdes, magram aram șchavnet, sul condes agaza echebi, sul condes agaza kitkis nișnebi, rom, ui, vuhuarvar, magram, șilbert, șenert, gest, avides, cimgan, ai, amisi și șiunda condet. Asiru, ce muc argebo, amaze, șemit, lia, vila, parco, zali, dit, hans, am tema, zilam, din etat, met, tot aricos, max, amasi gamut, stile, vadam, ragaza metkmis, ce mi sitva, ce mi-mhridan.
Didi madloba rom miqoret, didi madloba rom mismineț, tkueni mqopebodit taros arxze da gaishalat tkuentvis es mchvenieri ulamazesi taro, biovelis perebshi, auris perebshi, tsisartqelas perebshi, shvit pera taroa, shvit pera. Ai ese. Energetikuli arxebis perebshi. Didi madloba rom miqoret, gamoxadit tkueni madlireba, moitsonet video, kvemot da like-et. Moiți oni titoli tu cani moți oni ba unușnovanesia chem twist quen twist arosizat arosarhist armateba ganvitare bistuis. Rațcheba matvisat moge surubat personalurat aros gashla. Shigizliat damire co dami mesijot daut cuat trosati dat quen twist gavshalut daro. Quen save shigit xubzet queniwe chartulobit. Am informatii tu cani knibet gabtchile boli anu shi yarage boli. Shigaxenep chem telefonis numer 5999 Huti șvidi șvidi, sami otri sami. Vimeureb huti tsrat sra, huti șvidi șvidi, sami otri sami. Bevri mainz megi treba. Rogor dagic avșirdet, rano merze dagic avșirdet. Andros over video spolos, vatshadeb chems mobilurs numers. Garda amisa, over video scuemot, description și video stahasia tebași, țeria, YouTube-is arhi, Facebook-is gverdi. Telefonis numerit, da saciileba, is aplicațiile, ceamutul, saciileba, cveni, șehvetra, da casa opreba, magra, mainz, suaven, șehit, hebs, rogordagi gavșirdet, rogordagi gavșirdet. Savara odot, esa damianebi, bolom de aru ureben, chems videos, ansartut videos, clemutat, ari urebian, mokret, araușas. Mainz mihuarhart, chemuk, argebo, gapasept. Vinaidan ჩვენი arhi, ჩვენი საერთო arhi, taros arhi, ukwe, tot metiatas adamianse, meti aris gamumceri ari ukwe, ჩვენს arhse, gamumceri da, esarist kveni damsa hure, paris visac, uhrmesi matloba, mat visac, gaut gamumceri li ჩემი arhi, ჩვენი საერთო arhi, vins ehlaicert, vins umris statusit harta, gerber gada gitzvetiatrom, gamoicerot tu ara. Moglet gisurvept, ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას, მშვიდობიან და ბედნიერი დღეები ქონოდეთ და არამარტო დღეები, მშვიდობიან და ბედნიერი მომავალი ქონოდეთ. Ისეთი მომავალი, როგორიც თქვენს გულს გაეხარდება. Აი ასე, მომავალ შეხვედრამდე.